რადიო ჯიპა 94.3. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო ჯიპას FM 94.3-ზე, ეთერში ლაპარაკობს კინო და მე ვარ მისი წამყვანი თინა ყანდიაშვილი. დღეს ჩემი სტუმარი არის რეჟისორი პაპუნა მოსიძე. პაპუნა, უღრმესი მადლობა, რომ მოხვედი. პირიქით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. და დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ კშიშტოპ კესლევსკის, ანუ ამ რეჟისორის გვარს არ ერთგვაროვნად ამბობენ ხოლმე, მაგრამ შევთანხმდით, რომ კესლევსკი დაუძახეთ. 1988 წლის ფილმზე, მოკლე ფილმი მკვლელობაზე. და პირველ რიგში პაპუნა მინდა რომ გითხრა რომ რატო გადაწყვიტე რომ ამ ფილმზე ვილაპარაკოთ. აა პირველ რიგში რა ვიცით ისე დავიწყებ. ანუ პირველი რაღაცა ჩემი ესეთი კინოსთან შეხება იყო ეს კშიშტოპის პირველი ფილმი რომელიც ნახე იყო მოკლე ფილმი სიყვარულზე. და რაღაცა იმას ახსენე პატარას ვიყავდი ძალიან იმოქმედა. და მე აღმოვაჩინე რომ ეს არის იყო რაღაცა ცალკე ფილმი და იყო კშიშტოპის რაღაცა 10 ფილმი დეკალოგი და ერთ-ერთი ანუ დეკალოგი იყო 10 მცნებაზე გადაღებული 10 ფილმი და მე ნახე ყველა ფილმი და რაღაცა იმ პერიოდში ძალიან რაღაცა ის ვიყავი აღფრთოვანებული კშიშტოპის შემოქმედებით და მე უკვე სხვა ფილმებიც ნახე და ეგ იყო ესეთი რაღაცა ჩემი პირველი ძალიან ესეთი შეხება კინოსთან, ასე ვთქვათ რა. და თვითონ ეს ფილმიც ავარჩიე, რავი, რატო? ავარჩი არ ვიცი, უბრალოდ რაღაცა ესე არის, რომ ამ ბოლო დროს როცა ხვდები, რომ რაღაცა ასე ბევრ ფილმს უყურებ და რაღაც ბევრი არ მახსოვს. და ხვდები, რომ თუ დამამახსოვრდა რაღაცა ფილმი, ესე იგი რაღაცა იმოქმედა. ანუ ეს ფილმი იყო, რომელიც უბრალოდ პირველი გამახსენდა და ამიტომ რაღაცა შევარჩიე. კიდე ნამდვილად ეგეთი ფილმია, რომელიც გვამახსოვრდება და ძალიან მოქმედებს თავისი არაერთი მიზეზის გამო, ესე ვთქვათ. იცი რა მინდა რომ გითხრა, ალბათ ძალიან საინტერესო არის ფილმის პირველი ნაწილი, სადაც გვაქვს ესე ვთქვათ ექსპოზიცია სამი პერსონაჟის, რომელიც მოგვიანებით უკვე ხვდებით, რომ არიან მსხვერპლი, დამცველი და დამნაშავე, ხა? და ესე პირველ ნახევარში, ასე ვთქვათ, თავიდან ძალიან შორს არიან ერთმანეთისგან და მერე რაღაცნაირად მოდიან ერთ გეოგრაფიულ წერტილშიც და ერთ რაღაც მენტალურ წერტილშიც, ხა? და რეჟისორული გადაწყვეტებით ძალიან საინტერესო გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხედავთ კადრებს, სადაც ირეკლებიან ერთმანეთში, ძალიან ხშირად გვაქვს სარკის ეფექტი და ასე შემდეგ. აი რა არის, რაში იკვეთება ეს სამი არქეტიპი, ესე ვთქვათ, შენი აზრით ერთმანეთთან? ო, ძალიან საინტერესო არის. აი, ანუ პირველი ექსპოზიცია რაღაცა რაღაც კინოში, ზედა თუ პროზა რაღაცა მალე ექსპოზიცია უფრო მოკლეხრიანი. ამ შემთხვევაში რაღაცა ფილმის რაღაცა ახლობებით 1/3 ექსპოზიცია ხედავთ სამ პერსონაჟს, რომელთაც საერთო არაფერი აქვთ ერთმანეთთან, მაგრამ რაღაცნაირად იკვეთებიან. აი ძალიან საინტერესოა თვითონ ეს ფორმა კშიშტოპი, რასაც იყენებს ამ შემთხვევაში, ანუ ეს პარალელური მონტაჟი. თავიდან ხედავთ ფილმში, ანუ ფილმი იწყება ესე, რომ ხედავთ რაღაც მკვდარ ტარაკანს, მკვდარ ვირთხას და ჩამომხრჩვალ კატას, რომელიც ბავშვებმა ჩამოხრჩეს. ანუ სამი პერსონაჟი, მთავარი პერსონაჟი, ანუ რაღაცა გაიგივებული ყავს ამ სამთავარ გმირთან. აი ტაქსისტი, რომელიც არის რაღაც ერთ-ერთი საინტერესო პერსონაჟი, იმიტომ რომ რაღაცა საერთოდ არც ერთი პერსონაჟი ამ ფილმში, ანუ არც დადებითი, ანუ კშიშტოპის რაღაცა არ უყვარს ეს რაღაც ეს გმირები და ანუ ანტიგმირები. და ამ შემთხვევაში ესეო ხედავთ ტაქსისტს, რომელიც რაღაცა ერთ მომენტში ახალგაზრდა გოგოს რაღაც ესე ცუდად ესაუბრება და მეორე მომენტში ეს ტაქსისტი რაღაცა უპატრონო ძაღლს აჭრავს რაღაც. ჟენა ნამ პრიგატევა. ანუ რაღაც ორი ორმაგი ადამიანი, არ ვიცი, ხო რაღაცა ესე ჩაულებრივი ადამიანი, ანუ როგორც ალბათ ყველა ვართ. მეორე პერსონაჟი, ანუ ახალგაზრდა ბიჭი 21 წლის ჯაცეკი თუ ორს ჯაცეკი ხუია, რომელიც რაღაცას გაბრაზებულია ყველაფერზე
და ანუ რაღაცა ვერ ხედავთ რაზეა გაბრაზებული. და ერთადერთი რასაც ეს ჯაცეკი ანუ რაღაც ემოცია უჩდება არის ბავშვები. ერთადერთხელ არის, რა მგონი, თუ არ ვცდები, რომ ფილმში ერთადერთხელ იცინის საერთოდ. და მესამე ალბათ ყველაზე ესეთ გამოკვეთილად დადებითი პერსონაჟი არის ადვოკატი, რომელიც პირველად ხდება ადვოკატი და რაღაც ძალიან ბედნიერია, ხდება რაღაც მეუღლეს, ну, რაღაც ბედნიერი დღე აქვს. ეს სამი პერსონაჟი თითქოს ანუ ერთმანეთთან არანაირი კავშირი აქვს, მაგრამ კიშლოვსკი ძალიან ესე კარგად ახერხებს დაკავშირებას თითქოს შემთხვევით, ანუ ზოგ ხშირად არის რა ესეთი ასე სამი განსხვავებული პერსონაჟის დაკავშირება, ანუ კინოში ძალიან ისე გამოდის რაღაც არაბუნებრივად, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი რომ ეს კიშლოვსკი ძალიან კარგად გამოუვიდა, რომ ეს პერსონაჟები ბოლოს ხვდებიან რაღაცა, ანუ ეს პირდაპირ გადაკვეთა არ აქვს, უბრალოდ რაღაცა ერთ სივრცეში აღმოჩნდებიან. აი ეს არის ფილმის ექსპოზიცია და ძალიან საინტერესო ჩემი აზრით, რა ვიცი, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს გრძელდება ეს ის სცენა, ეს ექსპოზიცია და აი აქ უკვე მეორე იწყება, ну, მთავარი ეს დრამა. მერე რაღაც მხრივ სამივე პერსონაჟი გადის აი რაღაც კათარზის, ხო, თითქოს. ანუ სამივეს აქვს რაღაცა ფორმის სიკვდილი საკუთარ თავში, ხო? და ზოგადად ეს სიკვდილი როგორც არის ამ ფილმში, სიკვდილი დანაშაული როგორც არის ამ ფილმში ნაჩვენები არის, ჩემი ეს ძალიან საინტერესო იმ გაგებით, რომ როცა ზოგადად უნივერსალური თემაა, ხო? ანუ დანაშაული და საშჯელი არის რაღაცა, რასაც კაცობრიობა ფიქრობს, არ ვიცი, რაც მე მგონი შექმნის დღიდან თუ ესეთი დღე არსებობს. მაგრამ ძირითადად ჩემი გამოცდილებით ყოველ შემთხვევაში ხელოვნებაში ხვდებიან პერსონაჟები, რომლებიც ესე ვთქვათ ინდივიდუალისტურად წვეტენ, რომ მიიღონ დანაშაულის გადაწყვეტილება და მერე საშჯელი შესაბამისად მოდის, ხო? აი სადღაც ტვინებში ვართ ხოლმე, რაღაც ერთი ადამიანის ამბავში ვართ ხოლმე და ამ შემთხვევაში როგორც არის გადაღებული ფილმი მაგალითად, ხო? რომ ანუ ყოველთვის ესთეტიკა გვაქვს, აი ამ ფიფინგი რაც არის, ხო? აი თითქოს უთვალთვალებს, როგორც აი ყოველთვის ყველა სცენაში, იმ სცენაშიც კი სადაც იაცაკი კლავს ტაქსისტს და ორნი უნდა იყვნენ ტყეში განმარტოვებულები და დიდი კონტრასტი გვაქვს, ხო? იმიტომ რომ მანამდე გვაქვს ქალაქის სცენები, მანქანები ხმარობს და უცბად აბსოლუტური სიჩუმე. იქაც კი აი იყურები სადღაც, აი კიდე ვიღაცა არის ყოველთვის ამის მომსწრე და თან გვაქვს ძალიან დიდი თემა, თვითონ ბედის, ხო, რაღაც ხო, აი რაც შენ ახსენე პირველი სამი კადრი. ხო, ამ მკვდარი ცხოველების და კატას როცა ვხედავ ჩამხშველს, ეგრე აღრჩობენ ბოლოს იაცეკს, ხო? იაცეკი როგორც კლავს ტაქსის მძღოლს აი ამ თოკით, ეგრე კვდება თვითონ ბოლოში. მერე თუ გახსოვს დასაწყისში ტაქსის პირველ დრო ხვდებით, ტომარა ვარდება თითქოს თუ ტილო და მერე აი ამ ტომარას ახვევს იაცეკი თავზე და კლავს. ანუ აი თითქოს ბედის წერა გვაქვს. იაცეკის გადაკვეთები ქალებთანაც შეგვილია სადღაც ბერძნულ მითოლოგიაში აი ამ ფეითებთან მივიყვანოთ. რა რატო, ანუ დანაშაული რატო არის უცბად, რატო შეიძლება კიშლევსკის კონდეს განცდა, რომ დანაშაული არის რაღაცა, რასაც ბედი განსაზღვრავს, ანუ რაღაცა, რასაც აუცილებლად გააკეთებს ადამიანი. კათარზის თან ხო არ არის კავშირში? აუ, კიშლევსკი თვითონ რაღაც ძალიან მორწმუნე რეჟისორი, მორწმუნე კათოლიკე იყო და ალბათ ანუ ეს ანუ ეს თვითონ ამ რაღაც დეკალოგის ამ ფილმის ერთ-ერთი რა მცნებადაც არის არაკაც ყვა და ანუ რაღაც მე მგონი მაქედან გამოდის ყველა ანუ მთელი იდეა, ნუ ფილმის ეგ არის, რომ არ მოკლა და თვითონ მე როგორც გავ როგორც ვფიქრობ, ანუ კიშლოვსკის რა მთავარი სათქმელი ის იყო, რომ ნუ ჩვენ ადამიანები ვიგონებთ კანონებს და ამ კანონით მე ვკლავთ მეორე ადამიანს. ანუ აი კანონთანაც ძალიან დიდი ის არის, რომ უბრალოდ ჩვენ არ გვაინტერესებს რატო მოკლა, არავის არ აინტერესებს ფილმში რატო კლავს იაცეკი ტაქსის მძღოლს. ეგრე. არავის არ აინტერესებს. და ერთ-ერთი ადამიანი, ვინც დაუძა, ანუ არავინ არ ელაპარაკება პრობლემაზე. ეგ არის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ხედავთ ფაქტს, რომ მოკლა და რაღაც დამნაშავეობა დაისაჯოს, მაგრამ მეორე მხრივ საერთოდ არ უყურებთ იმას, თუ რატო მოკლა, სად რა მიიყვანა აქამდე და შემიძლია კიშლოვსკის
რაღაც აი კარგი კარგებით რაღაც манипулируешь ძალიან რაღაცა როგორც მაყურებლით. Ну, потому что რაღაც პირველ რაღაც ფილმის პირველ ნაწილში გვინდა დასაჯონეს მკვლე ჯაცეკი მოკლან, რა, ой, ერთი სული გვაქვს როდის მოკვამენ და ბოლოში რაღაცნაირად ასე კი არა უთანაგრძნობთ და პირიქით, გულშემატკივრობთ, რომ ეს არ მოხდეს. და აქაც გრაუც ხა. ხედა, რატო მოდის აქ, იმიტომ რომ ჩვენც რო უყურეთ ერთად, მაშინ ვილაპარაკეთ ამაზე, რომ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, რეფერენცია არის ფილმში ლიტერატურაზე, ხა? აი, ყვითელი ფერის სიმბოლიკას ხმარობს აბსოლუტურად, როგორც დოსტოევსკი ამას აკეთებს დანაშაულში და საჯდელში. გვაქვს რემარკის ტრიუმფალურის თაღის არაერთი რეფერენსი და ბუკვალურად რო შევადაროთ ციგში, როგორ ყავს რავიკი ნაცისტ გენერალს, უსტად იგივენაირად ყავს იაცაკი ტაქსის მძღოლს, ხა? მაგრამ ის ლიტერატურა, რომელიც არის ამ ფილმში რაღაცნაირად მოხსენიებული, ყოველთვის მოითხოვს, რომ ეს გმირს დაუდგეთ მხარში, მაგრამ იმ გმირს ყოველთვის აქვს მოტივაცია, ანუ რასკოლნიკოვის გვესმის, იმიტომ რომ ის ქალი არის საზიზღარი, გვესმის რავიკის, იმიტომ რომ იმ გენერალმა აწამა მისი მეგობარი და ამ შემთხვევაში თითქოს არაფერი ეგეთი არ ხდება. ანუ ის არც ტაქსისტი არ არის კარგი ან ცუდი ადამიანი, როგორც აღნიშნა, ხო? არც იაცაკი, ანუ მოტივი არ გვაქვს იაცაკის, მაგრამ მაინც ძალიან არ გვინდა, რომ ბოლოში მოკლა. საიდან მოდის ეს ჰუმანიზმი და რა არის საერთოდ, რა იდეა? მე მგონი აი თვითონ აი კშიშტოპის რაღაცა ეს ოსტატობა არის, რომ ანუ თვითონ რაღაცა კინოს ხერხებით ისე მიყავს, ანუ საერთოდ არ გვანახებს და სასამართლო პროცესს. ფილმში არ არის სასამართლო პროცესი. ეგეც ძალიან საინტერესო, ანუ გამოტოვებულია უბრალოდ იაცეკი ეკითხება თუ პირიქით აღარ მახსოვს ადვოკატს, რომ მორჩა ყველაფერი და ყველაფერი მორჩა. ანუ მკვლელობა გვაქვს, მე გვაქვს საშჯელი. და შუაში არაფერი, ანუ რაღაცა გავა საერთოდ არცulis საჭიროთ, რომ რაღაცა აი დავშოთ ამერიკულ კინოში ძალიან ბევრი ფილმი გვინახავს, სადაც აი მთელი ფილმი არის აი სასამართლო პროცესი და მეორე იქ რაღაცა და კშიშტოპის პირიქით რაღაცა ეს ყველაფერი ამოჭრილი აქვს. ეგ ძალიან საინტერესო ჩემთვის რაღაცა მიგნება. და კიდევ რა არის, რომ კშიშტოპი თავიდან იყო დოკუმენტური კინოს რეჟისორი და თვითონ ის უკვე აი საშჯელის აღსრულების ფორმა იმდენად დოკუმენტურად და ბუნებრივად აქვს აღწერილი, რომ არ შეიძლება, რომ როგორც ჩვენ, როგორც ალბათ რაღაც ადამიანებს, როდესაც უყურებ, რომ რაღაცა რაც არ უნდა, რაღაცა მონსტრი იყოს, რომ რაღაც არ გაგიჩდეს თანაგრძნობის გრძნობა იმ ადამიანთან. კიდევ ანუ ბოლო აი ბოლო სცენას რაზეც გებულობთ, აი ერთ-ერთი მოტივი ოღონდ ესეც ძალიან ისე აქ რაღაცა გაკურით არ არის, რომ რაღაც ისე რომ რაღაც აი გვაცოდებს კშიშტოპი ამ გმირს ძალიან გაკურით, რაღაცა ყובה თავის ისტორიას თუ რა მოხდა სინამდვილეში, ხო? ანუ რა მოხდა, რომ ესეც იაცეკი რაღაც იყო რაღაც ამდენივე წლის წინ წავიდა თავის მეგობართან ერთად რაღაც სვამდა, რაღაც ღვინოს არახს და ამის მეგობარმა, თრალმა მეგობარმა შემთხვევით გადაუარა თავის პატარა დას. და ამ შემთხვევაში ანუ გებულობთ იაცეკის, ანუ ექსპოზიციაში ხედავთ ანუ იაცეკის ემოციას თუ რატო არის იაცეკი ემოციური ბავშვების მიმართ. ანუ როგორც აღმოჩნდება, რომ არც ერთ-ერთი ადამიანი, ვისაც უყვარდა სინამდვილეში, იყო თავის და პატარა და რომ ვიძახის რომ ყავდა რაღაც სამი ძმა ვიყავით, ერთი დავყავდა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ძალიან მეუყვარდი. და ეგ ძალიან საინტერესოა, რომ ანუ გებულობთ ანუ მის რაღაცა იმ გაბოროტების თუ რაღაცა პრობლემას. და ესეთ რაღაცა სიძახის, რომ რაღაც რო არ დაგველია თუ რაღაც ეს იქ ჩემი და როცოცხალი იყოს, ეს არ მოხდებოდა. ანუ ეგ არის აი მთელი რაღაცა გასაღები, რომ საერთოდ იმალება ამ იაცეკის პრობლემა. კი, და სადღაც იაცეკიც ხდება ბოლოს თითქოს ბავშვი, ხა? ზოგადად ეს ლეიტმოტივი გვაქვს ამ ბავშვების მთელი ფილმის მანძილზე ვხედავთ. მაგრამ ისინიც არიან, აი არ არიან ისინიც ბოლომდე კარგები, ანუ არ არის ბოლომდე ეს რაღაცა სიწმინდის სიმბოლო, ხა? ანუ ბავშვები აღრჩობენ იმ კატას. ბავშვები აღრჩობენ კატას, რაღაცა ყავენ რაღაცა.
ხა. და რაღაც ამ დუალიზმამდე მივდივართ ალბათ. და ბოლოს მაინც ხვდება სამყარო, სადაც რაც არ უნდა ხდებოდეს, როგორი მოძალადაც არ უნდა იყო, შენი პასუხისგებლობა არ არის, რომ მოკლა, ხა? კი. აი, მაგამდე მივდივართ. ძალიან დიდი მადლობა, პაპუნა. ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. და მე დავიმშვიდობები ჩვენ სმენელებს. პირიქით, თქვენ მადლობა ძალიან. ბრავი, მედია რაღაც უყარე თავის სათქმელს. კი, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო. მოკლედ, ჩვენ სმენელებს ველოდებით შემდეგ სამშაბათს, იგივე დროს, რადიო ჯიპას ეთერში FM 94.3-ზე. მადლობა.